ყურანით მივე სალმოთ ზაფხულს. ყურანში უზენაესი გამჩენი ასე ბრძანებს. ეი თქვენ, რომელთაც ირწმუნეთ, დაიცავით თქვენი სულნი და თქვენი ოჯახი ცეცხლისგან, რომლის საწვავი ადამიანები და ქვებია. ჰადისის მიხედვით შუამავალი ასე მოძღვრავს. არც ერთ მშობელს შვილისთვის კარგ აღზრდაზე უკეთესი არაფერი დაუტოვებია. ძვირფასო მორწმუნენო, ერთ-ერთი ყველაზე დიდი წყალობა, რომელიც ჩვენმა ყოვლისშემძლე ღმერთმა მოგმადლა, ჩვენი შვილებია. ჩვენი შვილები ჩვენი თვალის ჩინი და ჩვენი ოჯახის სიხარულია. მომავალი თაობა ჩვენი ერის ყველაზე ძვირფასი სიმდიდრეა. ეს არის ჩვენი დამოუკიდებლობისა და მომავლის გარანტი. ყველა ჩვენთაგანის, განსაკუთრებით მშობლების საერთო ვალია დავიცვათ და გაუფრთხილდეთ ასე ძვირფას საგანძურს ყოველგვარი ბოროტებისა და ნეგატივისაგან. ჩვენ უნდა გამოვიჩინოთ მზრუნველობა და ძალისხმევა, რომ ჩვენი შვილები ფიზიკურად და სულიერად ჯანსაღნი იყვნენ. ჩვენ უნდა ვიზრუნოთ მათ არამარტო სასკოლო განათლებაზე, არამედ სასულიერო განათლებაზეც, რათა ზნეკეთილი და სულიერად ჯანსაღი მომავალი თაობა აღზარდოთ. ძვირფასო მორწმუნენო, ჩვენ ვცხოვრობთ ეპოქაში, სადაც ყველაფერი სწრაფი ტემპით იცვლება და გარდაიქმნება. ჩვენ შვილებს სამწუხაროდ მავნე ჩვევების, ცრუმორწმუნე იდეოლოგიებისა და განყვნილი პროპაგანდისგან საფრთხე ემუქრებათ, როგორც რეალურ, ისე ვირტუალურ სამყაროში. ასეთ ვითარებაში ჩვენი უპირველესი მოვალეობაა ვიზრუნოთ მათ სწორ აღზრდაზე, რათა ისინი ერისა და კაცობრიობისათვის სასარგებლო და ღირსეულ პიროვნებებად ჩამოყალიბდნენ. ჩვენი ძალისხმევა მიმართული უნდა იყოს ჩვენი შვილების სულიერ აღზრდაზე, რათა მათ შეისწავლონ რწმენის პრინციპები, მიიღონ ძირითადი რელიგიური ცოდნა და შეიძინონ საუკეთესო ზნეობა. ძვირფასო მორწმუნენო, ჩვენმა შვილებმა წელს კიდევ ერთი სასწავლო წელი დაასრულეს. უკვე ზაფხულის არდადეგები დაიწყო. მალე საზაფხულო ყურანის სწავლების კურსები დაიწყება. ეს კარგი შესაძლებლობაა მათთვის. შეისწავლონ წმიდა წიგნი, რელიგიის საფუძვლები და შუამავლის ცხოვრება. მათ ასევე კარგი შესაძლებლობა ეძლევათ გაიცნონ ახალი მეგობრები და მიეჩვიონ ღვთის მსახურებას. საზაფხულო დასვენების დღეები არ უნდა გადაიქცეს ისეთ პერიოდად, როდესაც ბავშვები დროს მხოლოდ ტელევიზორთან, კომპიუტერთან, ტელეფონთან ატარებენ. ეს უნდა იყოს ხელსაყრელი დრო, როდესაც ბავშვები წმიდა წიგნის ამბანსა და რელიგიის საფუძვლებს შეისწავლიან. ძვირფასო მორწმუნენო, ჩვენი შვილები ამ სამყაროს სუფთა ბუნებით ევლინებიან. მათ არსში აქვთ სიმართლე, სულში კი სიკეთე. ბავშვები მშობლების კვალს მიჰყვებიან. ამიტომ ჩვენ გვაქვს პასუხისმგებლობა დავიცვათ ჩვენი შთამომავლობის სუფთა და უმწიკლო ბუნება. ჩვენ ყველას გვაქვს ვალდებულება გავზარდოთ ისინი ჩვენი ეროვნული და სულიერი ფასეულობების გათვალისწინებით. წმიდა წიგნში ვკითხულობთ, რომელნიც ამბობენ: ღმერთო ჩვენო, გვიბოძე ჩვენ სიხარული ჩვენი ცოლშვილის სახით და დაგვადგინე ჩვენ ღვთის მოშიშთათვის წინამძღვრად.